ახლავთ ფინელი არბიტრი ამ მატჩისა. ეხმარებიან მას მატი ჰეინენი და მიკო ალაკარე. უნებრევია არ არის ანშლაგი რიუგეში სტადიონზე, თუმცა კორნერი აქცია ორი და კარლ ჰოეფკენსი ჩვენს ეკრანებზე მატჩის მთავარ არბიტრთან ერთად. Stay here, attack that goal. You have the ball and start, okay? If the goal, if it's 3-3 after full time, we go for additional and a penalty, okay? Good luck. Okay. Me paralleled with Marcus Asholeba, Wadeno, Tolkuri, პატარა წალაპარაკება და შეხვა-შემოხვაც კი მოხდა ფეხბურთელებს შორის, რაშიც ჩაერთვნენ სხვადასხვა მწვრთნელებიც და თამაში შეჩერებულია. არის რაღაც მცირე ჯგუფი ფეხბურთის ქართულ გულშემატკივართა, რომლებიც ესწრებიან ბელგიაში აი ამ შეხვედრას და ერთგულად კომაგობენ. ბურს პირველები თამაში შეიყვანენ სტუმრები. დაიწყო მატჩი ზესტაპონელი ფეხბურთელების საკუთარ ნახევარზე. ჯაბა დვალი ამოვიდა აქ მოედნის ცენტრში, თუმცა გადაცემა მისი ზუსტი არ იყო. ბურთი გაიაროს აი ეს ეტაპი და მოხდეს ევროპის ლიგის კულტურ ტურნირში. აქ პირველი ჩაწოდება მარჯვენა ფლანგიდან კულტური, რომელსაც მოხდნენ ბელგიელები. მეორე ტაიმმა დაგვანახა, რომ ზესტაფონს შეუძლია ტოლსწორად ეთამაშოს, ის კი არა დაჯაბნოს ძალიან ძლიერი თავის დროზე ბელგიური კლუბი, რომელსაც გააჩნია საკმაოდ მდიდარი ტრადიცია. აქ პირველი შეტევა იყო, აქ პალა ტრადიცია. აქ პირველი შეტევა იყო, აქ პალა ცდილობდა კარში დათმოს ბურთის სიახლოვეს. გადარჩა ზესტაფონი პირველივე წუთებზე გაშურულ გოლს. აქ პალას დათმის შემდეგ ბურთი მოხვდა კარის ზედაძელს. კიდევ ერთი ჩაწოდება საჯარიმოებაში, აქ ვასხვაძემ უნდა ითამაშოს. შემდეგ გრიგალაშვილი და ჯარიმა, რომელიც უნდა დაარტყან ზესტაფონელმა ფეხბურთელმა. პირველ წუთებზე რუგემ საკმაოდ ძაფრად შეუტია და ეს გარკული აკვალასი არ იყო, იყო კარლ ჰოეფკენსისა. გუნდის კაპიტანი ბრიუგესი ჩაერთო შეტევაში და თავი დაარტყა კარის მართულებით. ესტაპანო ფეხბურთელებმა ძალიან სწრაფად გააკეთეს ეს და კარშიც დაარტყეს. დაარტყა კარის მართულებით თორნიკე გორგიაშვილმა, თუმცა მისი დარტყმული ზუსტი არ გამოდგა. შეცდომების დაშვება. მოსაბედნიეროდ ყველაფერი მინდოდა მეთქვა კარგად დასრულდა მეთქი, მაგრამ ერთი მეორეს მიყოლებით უპატიებელ შეცდომებს უშვებენ ზესტაფონელი ფეხბურთელები, რაც ხდება იმის იგებენ მასპინძლები. ნახავთ ჩვენ ეპიზოდს განმეორებით. ზიმილინგმა ითამაშა კარგად, ჩააწოდა საჯარიმო მოედანში, ელიავას ფეხი დაუცდა, ბურთი ვერ გამოიტანა და საბოლოოდ აკპალამ გადაგზავნა იგი ზუსტად კარში. 1-0 ბრიუგე გავიდა წინ. გართულდა ზესტაფონის ამოცანა. თუ აქამდე მინიმალურად ერთვება ხოლმე შეტევებში, ელიავას ცდილობდა ჩაწოდებას, არ გამოუვიდა. დარტყმა შორი ინსტანციიდან და ოსემანს ითამაშოს ბავშვებს დიაბეტა ნომერი და მიიღეს სტუმრებმა მომენტალური კონტრიერიში საკუთარ კარზე. სახიფათო მომენტი, აქ პალამიდის ბურძე და გადავჭით მეორე გაშვებულ გოლს. კიდევ ერთი რეალური შანსი დაკარგა ბრიუგემ. ისევ და ისევ შანსი, რომელიც მასპინძლებმა მიიღეს იმის და გამო, რომ უყურადღებოდ ითამაშეს სტუმრებმა მოედნის ცენტრში. დირარი გაექცა თავის ვიზავის, ჩააწოდა თობლი ბურთით, გაექცა აფსიაურს საჯარიმო მოედანში. ისევ
მასპინძლები და კიდევ ერთხელ იქმნება ხიფათი იქ. ვაუ. განვიზარდა ყველაფერი შეტევის მარცხენა ფლანგიდან. იერიში გააგზელა ალელიევა, თუმცა მარჯვენა ფლანგიდანაც შეიძლება აქვს ხიფათი შექმნა ბრუგენს კარტან და საბოლოო ჯამში ჩატოდება საჯარიმო მოედანში, თუ კარში დარტყმა თქვენს ეკრანებზე იყო ნიკოლოზ გელაშვილი, ნახოთ ეს ეპიზოდი განმეორებით. დვალი ითხოვდა ბურც გელაშვილმა მთელი დროის მანძილზე ბრიგეს შეტევაშია, თანაც საკმაოდ სახიფათო იერიშებს ანვითარებენ მასპინძლები და კიდევ ერთი ასეთი შემთხვევა იყო. ნაბილ დირარი იყო გარღვევაზე, რომელიც დარტყმულიც უნებელ ხო კვასხვაძემ და კიდევ ერთი უსიამოვნო ეპიზოდი შეიქმნა სტუმართა კართან. ჯოზეფ აკპალაც მიდიოდა ბურთზე, საბოლოოდ კარგად თამაშა კვასხვაძემ, მაგრამ აქ უკვე ვერც როინ კვასხვაძემ ვერ გვიხსნა. აკპალა 2-0. ორბურთიანი ხდება ბრიუგეს უპირატესობა, 2-0 იგებენ ბელგიელები და პირველ ტაიმში მეუფლებიან საკმაოდ სერიოზულ ფორას. კუთხური გაითამაშეს მასპინძლებმა, რატომღაც გაატარა ბურთი მამუკა კობახიძემ ცენტრალურმა მცველმა, ისევე როგორც კიდევ ერთმა ცენტრალურმა მცველმა გიორგი ონიანმა და საბოლოო ჯამში აკპალამ დაახლოებით 3-4 მეტრიდან გადაგზავნა იგი როინ კვასხვაძის კარში. 2-0 ბრიუგე იგებს. ორი დისტანციიდან დარტყმა გარის მორთულებით კვასხვაძე ბურთს ეუფლება მეორე ცდელობით, აფიქსირებს მას ელიავა და ითამაშოს ის ფეხბურთი, რომელიც იცის გუნდმა. აი გადაცემა ელიავასი, გელაშვილი ცდილობდა იქ მიმართულების შეცვლას ბურთისთვის, რაც მას არ გამოუვიდა. ის რომ ზესტაფონმა გაცილებით უკეთ ცისამაში და გაცილებით უკეთ შეუძლია ამის გაკეთება, არაერთხელ ამ კლუბს დაურწმუნები ვართ. თეიმურაზ ღონღაძის ნაცვლად ამით იმან გააძლიერა მიუვადონ თვალყოფი ბელგიელთა აი ამ შეტევას. დარტყმა კარის მართულები და კიდევ ერთი ძალიან უსიამოვნო ეპიზოდი. ნამი დირარი უწავდა კარში, თუმცა მცირეოდან არაზუსტად. გამოიყვანა ალექსი ბენაშვილი ღონღაძის ნაცვლად, რომელმაც ძალიან გააძლიერა ოჯიჯამ ბურთით. აქცია ორი მიზდევდა, ჩააწოდა ოჯიჯამ და აკპალამ დაკარგა რეალური შანსი იმისთვის, რომ ანგარიში გაეხადა 3-0. კვლავ ეპიზოდი, რომელიც შეიძლებოდა დასრულებულიყო გოლით. ამჯერად ჯოზეფ აკპალას თუ გაგზავნა მეორე ტაიმშიც შანსი ბრიუგესთან ტოლსტოროდ ბრძოლისა არ იქნება. ყველა შეტევა ბელგიელების მთავრდება, თითქმის ყველა მთავრდება კარში დარტყმით, თანაც საკმაოდ სახიფათო დისტანციებიდან. ამჯერად ნაბილ დირარი ურტყავდა გარის მიმართულებით. საჯარიმო მოედნის ფარგლები და სტუმრები. პასი წინ დვალმა, ეს გადაცემა მიიღო. მარჯვნ შეიძლებოდა თამაშის გადატანა, თუმცა სხვაგვარად განსაჯა ზესტაფონლებმა. შეიძლება ამ შეტევიდან რამე გამოვიდეს, ოღონდ გამოვიდა და რამე გელაშვილის მიმართულებისგან. რეფაელოვი დარტმა კვლავ კვასხვაძე. მოხვდა ბურთი ზესტაფონელთა გოლკიპერს და კიდევ ერთ მომენტში იხსნა მან თავისი გუნდი. ცენტრი, გელაშვილი, სახიფათო მომენტი, დარტყმა საჭირო. აი მომენტი კიდევ ერთხელ. დონკმა დაზღვევაზე დააგვიანა, გაექცა ალმებაქს ბრიუგეს გამარჯვებით 2-0. შევისვენოთ და შემდეგ განვაგრძოთ შეხვედრის მეორე ტაიმის რეპორტაჟი. პარალელურად მიმდინარე შეხვედრის შესახებაც მოგახსენებთ. ბორის ბაიჭაძეზე დინამო ეთამაშება ათენის აექს, ახლა მივადგინოთ თვალყური აი ამ შეტევას. სხვადასხვა ქართულ ფეხბურთელებს მართებთ მათ უფრო მეტი კონცენტრირებული მოქმედებები. დვალი დარტყმა კონსემანსი ბურთს იგერიებს და გაუმართლა აქ ახლა
დაასრულა გუნდთან, რომლის კიდევ ერთ შეტევას იწყებენ სტუმრები. მარჯვენა ფლანგიდან პასი საჯარ მოვალეშ დარტყმა 2-1 არაფერია, ჯერ დაკარგული თუ გოლი ჩაითვალა ოღონდ, მაგრამ სამწუხაროდ ეთყობა არ ჩაითვალა. ჯაბა დვალის გაწმილებული გამომეტყველება ვნახეთ ჩვენ იქამდეც. ნუ არ ვიცი ახლა ასეთ სიტუაციაში კი არა. აი ეს ეპიზოდი კიდევ ერთხელ ჯარიმის შესასრულებლად ჩააწოდა, მაღალი ბურთი წავიდა, გამოვიდა კარიდან და დაუშვა შეცდომა კოსემანსმა, მაგრამ საბოლოოდ ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები. ვერ მიწვა ეგ ბელგიელთა გოლკიპერი ბურთს. ზესტაფონი საკმაოდ დამაჯერებლად გამოიყურება და არ არის გამორიცხული რომელიმე შეტევამ გოლიც კი მოიტანოს, მაგალითად ამან. კარში დარტყმა იყო დროული საჭირო გელაშვილის მხრიდან, ამ პასის გაკეთება საბოლოოდ ჩაუვარდნენ ზესტაფონთა მეცხრე ნომერს ფეხებში ბელგიელი მცველები და არ იყო მცველი, იყო საყდენი ნახევარი. ტორნიკე აფციაურის მინდვრიდან გასვლის მომენტი ჰელსინგში სენსაციურად დამარცხების შემდეგ აკპალა შეტევაში ასწრის საჯარიმო მოედანში და ერთი შეხებით დარტყმა შემდეგ არის მიმართულებით ოჯიჯა უტყავდა ჰელსინგში სენსაციური მარცხის შემდეგ 0-2 გელზერკინხენი შალკე 0-2 ანადგურებს 5-1-ა ანგარიში გერმანელთა სასარგებლოდ და პარემ იმასაც გეტყვით რომ პოკერი შეასრულა კლასიან ჰუნტელა არმა სანაკრებო დონეზე გნებავთ ფეხბურთში, გნებავთ რაგბში და გნებავთ კალათბურთში. გაისმის